ახლა კი კიდევ ერთი ხელოვანი უნდა გაგაცნოთ 23 წლის გოგა ბასილაძე ბავშვობიდან მუსიკოსია. იგი არაერთ მუსიკალურ ინსტრუმენტზე უკრავს, ასევე მღერის. ახლა კი ბავშვებს საკუთარ ცოდნას უზიარებს, უფრო მეტ საკუთარ გამოცდილებაზე თავად მოგვიყვება. მოგესალმებით გოგა, მადლობა განაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. დაინტერესდით ჩემი თემით. აი მოგვიყევი და ვიდრე მოგვიყვები რაღაცებს უფრო სწორად ჩვენს თავზე. ხედავთ რომ ორი ინსტრუმენტი გაქვს თარმოტანილი და აი რომლით დავიწყოთ? ტრადიციულად შევქმნათ განწყობა. დავიწყოთ ფანდურით. იმიტომ რომ პირველი საკრავი 2009 წელს რომელიც დავიწყე სწავლა ის იყო ფანდური. და ჩემი ინსპირაციის წყარო გახდა ფანდური. შესაბამისად ფანდურის შემდგომ შევისწავლე სალამური დოლი. Ну, რაც ჭირდებოდა უშუალოდ ჩვენ საქმეს და ვიყავი შეგვიძლია. კარგი, მაშინ ვიდეო ამ ყველაფერს მოგვიყვები, მანამდე განწყობა შეიძლება. და რას შეგვიცვლებ ესეც რომ გითხრა? ეს არის ძველი ქართული ხალხური სიმღერა და სხვათა შორის პირველი სოლო იყო ჩემი ერთ-ერთი. ამიტომ ძალიან მიყვარს და ვიმედოვნებ რომ თქვენს მაყურებელს დავატკბოთ ამ შემთხვევაში. Алло, გიხდება ხამარი, ვერცხლის აღილები, ხებაზე და ისე მშავენ, იორა და დაიდიხარა, ვიცხარო სალი, ხებაზე და გეტამასულ შენთან, мама პოფა და ხელი მაქვიო დელზე და ხელი მაქვიო დელზე და ხავიო ძელაზედა ოფანარ მინოდის უშენო დარადარმავები მათაშია გუნებისა მეჯლისა გავამართავ და ყვავილსა ჩაკაწანავთ მაშია ღმერთი წამე ქალავო და ქალავა ჩემცოდავა და ვარალშია ხავიო ძელაზედა ჰეჰე ახელი მაქავიო ძელაზედა ძალიან დიდი მადლობა. აი მოგვიყევი ახლა შენზე დეტალურად, ვინ ხარ, საიდან მოხვედი და ასე შემდეგ. მე ვარ გოგა ბასილაძე, 23 წლის, ცხოვრობ ქალაქ ბათუმში. დედის ინიციატივა იყო რომ დამეწყო მუსიკას ეს იარული, იმიტომ რომ თავიდან ალბათ აღმოჩნდეს ჩემში რაღაც ნიჭი, იმიტომ რომ მუსიკოსი ოჯახში არ ვნარ ყოლია და ეს იყო სიახლე, რომ აი მხატვრების, აი მასწავლებლების ოჯახში გაჩნდა უცებ ვიღაც მუსიკოსი, ბავშვი და პირველი იყო საესტრადო სიმღერები, სადაც მიმიყვანეს, თუმცა იმის შემდგომ პირველ ხალხურ გაკვეთილზე გამაგდოდა და ჩემს ახლიდან ეს ძალიან მწარედ მახსოვს. არ მაინტერესებდა, არ მინდოდა რომ მივსულიყავი, იმიტომ რომ რატომღაც მომწონდა რომ აი გავიდოდი სცენაზე, უბრალოდ დამხვდებოდა მიკროფონი და პუბლიკა და მე მღეროდი და ამით დაუბრუნდებოდი უკან. პირველ გაკვეთილზე 2 საათი დავაგვიანე და რომ მივედი ჩემო მასწავლებელმა არც კი მიყვირა არაფერი, ანუ რაღაც ძალიან ისე წნარად ამიხსნა ჩემი ახალი გაკვეთილი და გამომიშვა. აი ამის შემდგომ 12 წელი სახლში მისვლას მეხვეწებოდი. მე უკვე ოჯახის წევრები იმედად მაინტერესებდა, იმიტომ რომ იქ გავიზარდე და ეს კულტურა ზოგადად ისეთია, თუ ერთხელ მოიწამლე, ნუ ბჭალებშო თქვა ეს, ერთხელ თუ მოიწამლე ამ რაღაც საოცარი ამბით, ვეღარ შორდები. დღესაც კი ამბობ, რა თქმა უნდა, პირველი გაკვეთილზე მოიწამლე და მიხარია ის, რომ ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. დამხმარე პროფესიად დავიყენე, გადავწყვიტე რომ მეზღვაური გავხდე და ვარ ამ ამბავზე. შეიძლება მეზღვაური ხარ ჩვენ ძიმეს თომარის მსგავსად. კი ბატონო, კოლეგები ვართ და მუსიკა არის ისეთი სფერო, რომელიც არაფერში ხელს არ შეგიშლის. გარდა ამისა, წარმოიდგინეთ ქართული სუფრა, ქართული ოჯახი, ან ნებისმიერი გარემო, სადაც მუსიკა რამეს აფუჭებს, ან პირიქით ალამაზებს ყველაფერს. შესაბამისად, ეს არის ისეთი სფერო, რომელიც არ გამძიმებს თუ არა შენს ცხოვრებას მსუბუქს არ ხდის. წინს გიხარია თუ მოწყენილი ხარ თუ რა ხდება შენს გარშემო, ყველაფერში გეხმარება ეს ინსტრუმენტები. გემზეც ვიყავი და პირველივე წასვლაზე მქონდა 4 მუსიკალური საკრავი წაღებული. ეს იყო. და იქაც იცლიდი ამ ყველაფრისთვის. იქაც ვიცლიდი. სხვათა შორის TikTok-ზე გავხდი პოპულარული ამით. კი, ჩვენ სულიად შემთხვევით ავტვირთე ჩემი რამდენიმე ვიდეო და ძალიან დიდი გამოხმარება მოყვა. ანუ სადღაც 300 ფოლოვერია ის გამომწერი რაც არის, 7200-ზე ავედი. და 2 მილიონი ნახვაზე და ფიქრობა მუსიკალური ინსტრუმენტების დამსახურებაა? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მხოლოდ ხმაც არ არის, ინსტრუმენტი არის ესეთი რაღაც, რომ
ერთ თუ კი ისწავლე, ანუ ფანდური ვისწავლე, ფანდური შემდგომ ჩონგური გამიაძულე და მერე ბასფანდური ვისწავლე, ანუ გიტარა ვისწავლე. ეს ყველაფერი ისეთია, რომ თუ კი ერთი რაღაც იცი, იმის შემდგომ შენი მე შეგვიძლია. მარტივად ემატება ეს ყველაფერი ერთმანეთს და ვერ ცხდები მაი მაგალითად. ეხა ჩემი სურვილი არის რომ ვისწავლო საქსოფონი. ძალიან ძალიან საინტერესო რამდენ მუსიკალურ საკრავზე უკრავ. პროფესიონალურ დონეზე ვფლობ გიტარას, ფანდურს, დოლს. ჩონგურს, თუმცა ბევრი საკრავი ვიცი, არ ამით არ დავიკვეხნი, იმიტომ რომ მე მომწონს და ყველა საკრავთან მაქვს შეხება, თუმცა ის რასაც სხვას გადავცემ, მე ამავსრთული რომ ეს არის პროფესიონალურ დონეზე ფლობა. შესაბამისად, რამდენად რთულია, კი ახსენე ბოდიში, ახსენე რომ მაგიმარტივდება, თუმცა ერთდროულად რო ფლობ ამდენ სიმიან საკრავს, როგორ გიმარტივდება? არაფერია და მინჯერეთ. აი, ნებისმიერ მომენტში შეგიძლიათ ახალი რაღაც გააკეთოთ და თან ხალხურ საკრავებს რა ახასიათებთ. ერთი და იგივე აკორდული თანწყობა აქვს. სიმების განსხვავება საერთოდ შეიძლება 4 ქონდეს, შეიძლება 3, თუმცა თავარი არის რომ დასაწყისში აი გამა ყველამ ვიცი დო რე მი ფა სო ლა სი ეს არის აი ძირითადი რაღაც. ამას თუ კი აწყობ შენ ინსტრუმენტზე, ამის შემდგომ ნებისმიერი რაღაცის აწყობა გაგიადვილდება. იყო პერიოდი რომ მეც მაგალითად გიტარის ჩემითვე შესწავლა მომიწია. თუმცა აი ამ გარკვეული მომენტის შემდგომ ეხლა არ მჭირდება არაფერი და უკვე აი მარტივად შემიძლია რაღაც ახალი ვისწავლო. იღებთ ვარ სხვადასხვა კონცერტებში და ღონისძიებებში მონაწილეობას. ამჟამად ამ კუთხით არაფერს არ ვიღებ მონაწილეობას. თუმცა გაქვს სურვილი. თუმცა მქონდა სურვილი სხვადასხვაშორის მხოლოდ ქართული ესეთი. საშუალებები თუ ქონდა აქამდე? აი შენი ცოდნა და გამოცდილება თუ გაგიზიარებია მრავალრიცხოვანი მაყურებლისთვის. სცენაზე ვიდექით 11 წელი. ეს იყო ყველაზე დიდი გამოცდილება. კი ბატონო. ეს იყო ჩემთვის წარმოუდგენელი პირველი სცენა, ყველაზე დიდი რომელიც იყო. ეს იყო პოლონეთში, ვარშავაში, რომის თეატრში, 3500 კაციან დარბაზში, თან ვიყავი სადღაც 9 წლის და ეს იყო. და რასაკეთებდი ამ დროს? ერთ-ერთი ანსამბლის წევრი ვიყავი, ვუკრავდი და მღეროდი. ეს იყო ძალიან დიდი მუხტი და ალბათ, არ ვიცი, აი მაგ მუხტს რაც ადამიანი შეიგრძნოს, მაგის შემდგომ არ შეუძლია რომ დაკარგოს რა. თუმცა მაინც მეზღვაური გახდი, რატომ? ეს არის ადგილი, როდესაც აი შენ გაქვს მუსიკა, გაბედნიერებს, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში ეს არ არის ისეთ იმდენად ხელსაწიფებელი საქმე, რომელთანაც შეიძლება რომ ოჯახში მაგალითად ისეთი ეკონომიკური მდგომარეობა ჰქონდეს, რა თქმა უნდა, ეს არის, თუმცა ამ ეტაპზე მეორე ხალხს არ უშლის. რა თქმა უნდა, არაფერში. პირიქით მეზღვაურებს ჭირდებათ, იქ გამხიარულება ამ კუთხით და ამიტომ ძალიან კარგი. ბავშვებსაც ასწავლი როგორც ვიცით, აი ამაზეც რომ გვიანბო და როგორია ბავშვებთან მუშაობა. სიმართლე გითხრათ, საკმაოდ ფეთქებადი ადამიანი ვარ, ან ფიცხი. თუმცა 15 წლის ვიყავი, როდესაც უშუალოდ ჩემს ანსამბლში დავიწყე პატარა ბავშვებთან მუშაობა. ჩემს პედაგოგს უყურებდი. საკმაოდ პატარა იყავი, თუმცა მე, მაგრამ ანუ ის იყო რაღაც დასაწყისი ძაფი ალბათ, პირველი საფეხური, რომლითაც უნდა გამომემუშავებინას ჩემი ნებისყოფა. ერთხელ რო აი ამას მიაღწევ და ბავში მოწყენილ სახეზე რო აი გაბადრულ თვალებს დაინახავ, როდესაც რაღაცას გაიგებს. ან ის ბავშვი, რომელსაც არაინტერესებს მშობელი ძალით ატარებს და ერთთვში შეუყვარდება და შემდგომ უკვე სიხარულით მოდის. აი ამ სიხარულს როცა ნახავთ, ამის შემდგომ უკვე რთულია რომ ამ საქმეს მოშორდე და გემის შემდგომაც კი რო ჩამოვედი, იქაც კი მიეკავდნენ ვიღაცები რომ აი როდის იწყებთ რაღაც და ვეღარ ჩამოვშორდი და ამ ეტაპზეც პედაგოგის სახელი მაქვს და მიხარია, იმიტომ რომ არიან ბავშვები, რომლებიც სხვადასხვა ოჯახებში ისე მღერიან და ისეთ სიტყვაში აქვთ, რაც ჩემი დამსახურებაც არის და შესაბამისად ამის მიზანია. ძალიან სასიაკე ამაყება, რა თქმა უნდა. აი მოგვიყევი, როგორია ესე ბავშვებთან მუშაობა? გარდა იმისა, რომ ჭირდება ნებისყოფა, აი როგორ ახერხებ იმას, რომ პედაგოგის სახელი დაგარქვეს? ეს იყო და რამდენი ხანი გრძელდება ხოლმე პროცესები, იმიტომ რომ გემზე როცა მიდიხარ, ჩამოდიხარ, აი როგორ ასწრებ ამ ყველაფერს? ეხა პირველად ვიყავი გემზე, სიმართლე გითხრათ და ეხა მომიწევს ადგილზე დაახლოებით 6 თვე ყოფნა. მე შევარჩიე ის ბავშვები, რომლებსაც აწყობთ, რომ აი შეისწავლონ ის საბაზისო რაღაც გაკვეთილები, რაც დაეხმარებათ იმაში, რომ მივიდნენ იმ კონდენციამდე, რომ მათ რო რაღაც ახალი სიმღერა მოუნდებათ, ის ისწავლონ. აჰა. გაწელილი პროცესი არ არის. ანუ მოყვარულ დონეზე რომ ისწავლონ, მოყვარულ დონეზე. იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ არ მაქვს იმის დრო, რომ სხვას ავუხსნა ის პროფესიონალ დონეზე და მან ძალიან ბევრი საფეხურია იქ ყურის დამუშავებას ვეძახით ზოგადად მუსიკის ენაზე, იმიტომ რომ თუ სმენა არ აქვს ისეთი მდგრადი, იმას გაუჭირდება ახალი რაღაცის ათვისება, ახალი სიმღერის აწყობა. შესაბამისად ამას დრო უჭირდება უკვე. ეს 6 თვეში და 4 თვეში გაწერილი პერიოდი არ არის. ეს იყო წლების, რომ აი ბავშვი მიდის და ბავშვობიდან როდესაც დავიწყე, ისე აღმოჩნდა ჩემში, რომ მე შემეძლო სამხმაში სიმღერა, სამივე ხმა მოვიარე და საბოლოო ჯამში დავრჩი ბანში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ აი მამაკაცების უმეტესობა სხვა ხმა გვიბოხდება და აჰა.
რამდენი დიდი ამათგან დაინტერესება მუსიკალური საკრავების? ძალიან დიდი. სხვათაშორის იყო ის პერიოდი, რომ აი ფანდური არ იყო ის საკრავი, რატომღაც იმდენად პოპულარული, მაგრამ დაახლოებით ალბათ 2010-12 წლიდან წამოვიდა ისეთი ტენდენცია, რომ დღეს ფანდური არის ერთ-ერთი ის საკრავი, რომელიც ალბათ ყველა ოჯახში უნდა იყოს და ყველა ოჯახში ერთი ბავშვი მაინც უნდა მღეროდეს და ქართულ ჰანგებს აჟღერებდეს. ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება ჩემთვისაც და მგონი ქართული არისთვის სხვა რა უნდა იყოს, როდესაც ჩვენსაც უწავლობთ. ეხეც რა მოგვიყევი, აი როგორ თვითონ ახსენე, რომ დედამ შეგიყვანა, თუმცა აი ესე რომ მოიწავლე და სახლში ვეღარ ხედავდნენ, როგორ შეეგუვნენ ამ ყველაფერს? ეს იყო რა, აი ეხა თუ ამაყობს დედა იმით, რომ შენ ეხლა ამაყობს, კი ბატონო, თუმცა მისი პირიდან დიდად იშვიათად მესმის ეს. ზოგადად მშობლების მხრიდან ესეა, იშვიათად აქებენ შვილებს. რა თქმა უნდა, იყო და არის ის პერიოდიც, რომ ჩემთვის აი მუსიკის მუზა რომ მე რაღაც ვისწავლან დაუკრა, მოდის 12 საათის შემდგომ ღამით. აჰა. ეს იყო პირველი წინაღობა, რომ აი გოგა გაჩერდი, ვიღაცას ეძინება, ან მეზობელს რაღაც და ამას მივახწიე, რომ ოჯახიც და სამეზობლო წრე გარშემო ვინც ხოროს, მიეჩვენენ, რომ გოგა უკრავს, მღერის, გვიან უკრავს. და პრეტენზია. და პრეტენზია აღარ აქვს. ეხლა ისწავლეს ამ ჩემ სიმღერაზე ძილი. უბრალოდ ერთი არის განსხვავება. აი გაპუბლიკა ისმეს იმას, რაც უკვე დამუშავებულია და სახში მე ვამუშავებ და ეს პროცესი არის თუნდაც მოსაბეზრებელი. ერთი არის, როდესაც გამართულად უკრავ რაღაცას და მეორე არის, როდესაც 20-25 ჯერ მეორე ერთი ეგევე რაღაცას, რომ შენ შეისწავლო და დაამუშავო პროფესიონალურ დონემდე. ეს არის რომ ანუ ეს ქნიდა წინაღობას, მაგრამ ვთვლი რომ შედეგი ღირს ამად, რომ ის რაღაც რამდენიმე წუთი თუ საათი იქნება დაუთმო ამ ყველაფერს. და აქ გამიჩნდა მე ასეთი კითხვა, თვითონ აღნიშნე, რომ ეს გვერდზე გადადე ცოტათი, ანუ თავად პროფესიად მაინც მეზღორობა ერთშია, თუმცა მუსიკა არასოდეს არ უშლის არც ერთ პროფესიას ხელს. შენს მოსწავლეებს რას ურჩევ ხოლმე ამ მიმართულებით? იგივეს, რაც მე ცოტა გამიჭირდა, თუმცა მივახწია. ეს არის ის პერიოდი, როდესაც უნდა სცადო ყველაფრის შეთავსება ერთმანეთთან და მათაც მეუბნები, შეიძლება იყო კბილის ექიმი, შეიძლება იყო არ ვიცი ელემენტარულად რამე კომპიუტერთან მუშაობდე, ნებისმიერი საქმიანობა ეს არსად არ დაგამძიმებს. ეს თუ არა სალამური, აი ჯიბით შეგიძლია ატარო. და ისეთ მომენტში ისეთი სიხალისე შეიტანო ნებისმიერ ადამიანის გულში, რომ ბევრმა ვერ გააკეთო. შესაბამისად არ დაგამძიმებთ არავის, ვინც ეხლა უნდა ისწავლოს და ეს იქნება ის დამიჯერეთ ის თქვენი ერთგული მეგობარი, რომელიც ნებისმიერ ხასიათზე ნებისმიერ დროს დაგეხმარებათ და თქვენს განწყობას აამაღლებთ. ანუ სწორედ კონტექსტის გარდა იმისა, რომ განწყობას იმაღლებთ და სხვა ადამიანებსაც უმაღლებთ, როგორც ჩვენ მაგალითად ეხლა ამწყობაში. აი, როგორ ხდება ხოლმე, აი ისვენებ ხოლმე და განმარტოებული მომენტები თუ და შენს რაღაცა მელოდიებს თუ აწყობ ხოლმე? კი, ჩემი რამდენიმე სიმღერაც მაქვს, თუმცა ეს პუბლიკასთან ცოტა შორს, მაგრამ ნებისმიერ, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ჩემთვის. გაუზიარა მაგისტროცმობა, თუმცა ჯერჯერობით თავ შევიკავებ და რაც შეეხება ამ ყველაფერს, ეს არის ის, რომ დაღლილიც როცა ვარ, აი წევარ თუნდაც, აი მაშინაც შემიძლია რომ დაუკრა, ეს მარტივი რაღაც არის და გემზე გამომადგა ყველაზე მეტად. იქ 6 თვით ვიყავი წასული და ყველაფერი გენატრება და ეს ერთი გიტარა იყო ის, რაც მაკავშირებდა ჩემს სახლთან და ჩემს ქვეყანასთან. შესაბამისად ვფლი რომ ანუ ყველაზე კარგი რამ არის, რაც შეიძლება ადამიანმა გააკეთოს. გოგო, რას ურჩევ დამწყებ მუსიკოსებს? პატარებს თუნდაც. თუნდაც პატარებს. დასაწყის პერიოდს არ უნდა შეუშინდნენ. იმიტომ რომ მაგალითად გიტარაზე გეტყვით და ფანდურზეც სიმიან საკრავზე ძირითადად ესე არის, თითების ტკივილი არის პრობლემა. აი მარცხენა ხელს რო აჭერენ, ეს თითები ტკივოთ და ამის შემდგომ იწება ზოგი ნებდება. არი, მაგრამ აი უნდა გაძლოთ ეს რაღაც პერიოდი პირველი 2 თვე, იმის შემდგომ ეს ტკივილი რაღაც მხრივ გადადის სიემონებაში, რომ რაღაც ახალს ქმნი და რაღაც ახალს სწავლობ. შესაბამისად ეს არის რა, თუ გაუძლებ რაღაც მომენტს, იმის შემდგომ ყველაფერი სიემონებაში გადადის. ძალიან კარგი, ძალიან კარგი და გონი დროა რომ უკვე ვნახოთ როგორ უკრავს გიტარას. სიემონებით. რა შეგვისრულა? სიემონებით მოგისმენთ. გაზაფხულის მერცხალი. სიემონებით გისმენთ. სამოს დამოეწონა. სამ მიყოლს. ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო სიმღერაა მიასე ხში, რაც ძალიან მომწონს და ვეცდები თქვენი განწყობა წარმოგიდგენთ. გაზაფხულის მერცხალი ხარ სულის სინაზე, ციყვარულით მომღერალი ყოველ ენაზე. ავის ტოტოზე აჭიკ-ჭიკდი ვარც და ყიაზე, ადამსაც აღვავილებ ტრების შინაზე. და მოდი გაზაფხულო, მოდი სიყვარულო, ჩაგვარახ ჩინებულო, მოდი გინადარე. და მოდი გაზაფხულო, მოდი სიყვარულო, ჩაგვარახ ჩინებულო, თვალზე ცრემლ მოდინებულო, მოდი გინადარე. მაღლაცაში ათუთუხდა ზღარო ანგარა, ჩიდუნებმა სიხარულით შეგარეს კამარა. ჩენი სიხარულისად არ ამავარდით ახარა, იხარე და იდღე გეძელე ჩემო პატარა. და
მოდი გაზაფხულო მოდი სიყვარულო ქუჩა გვარახჩინებულო მოდი გინადარე და მოდი გაზაფხულო მოდი სიყვარულო ქუჩა გვარახჩინებულო თვალზე ცემლ მოდინებულო მოდი გინადარე მომენტი როცა არ გვინდოდა რომ მუსიკა მოჩენილიყო. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. გვიხარია რომ შენაერი პოზიტიური ადამიანები ცხოვრობენ ბათუმში, წარმატებებს გისურვებთ და მადლობა რომ იყავით ამ სტუმარში. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენ კი მაყურებელს შევახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ხელოვანი გოგა ბასილაძე იყო.